გაიპის შექმნას, ეს აიპის შექმნის იდეა წარმოიქმნა იქედან, რომ თქვენ როგორც იცით აღნიშნულ მომსახურებას მანამდე ახორციელებდა როგორც სახელმწიფო მიერ დაფუძნებული შეზღუდული პასუხის მგებლობის საზოგადოებები, ასევე აიპები და გარკვეული მომსახურებები გაცებული იყო ტენდერით ხოლმე. ჩვენ ჩავთვალეთ მიზანშეწონილად თანხების ოპტიმიზირების მიზნით, მომსახურების გაფართოების და მოცულობის გაზრდის მიზნით, რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს აიპის საშუალებით. ამის ანალოგები არის მეზობელ რეგიონებში, მეზობელ ქალაქებში და აღნიშნული იძლევა კარგ შედეგს და მომსახურება უფრო ეფექტურად კეთდება, უფრო ხარისხიანად კეთდება, უფრო დაგეგმილად კეთდება და ჩვენ გვაქვს საშუალება მუშახელი, რომელიც დასაქმებულია, უფრო ეფექტურად გამოვიყენოთ. მაგალითად, როცა მზიანი ამინდია, ყველამ ძალად შემიკი რესურსი მისი მიმართული იყოს ისეთ სამუშაოებზე, რომელიც შესაძლებელია მზიან ამინდში, ხოლო როცა წვიმიანი ამინდია, რომელიც ფოჩი იცით საკმაოდ ხშირია, ყველა ძალა გადასროლილი იყოს და მიმართული იყოს იმ სამუშაოებზე, რის შესრულებასაც წვიმიანი ამინდი საშუალება იძლევა და რაც საჭიროა წვიმიან ამინდებში. საარჩევნო პერიოდის მერე და იმის მერე, რა ჩვენ უკვლემას ფოსილებას შეუდეგით, საკმაოდ მოკლე დრო იყო ახალ წლამდე, ჩვენ ვიდეგით ალტერნატივის წინაშე, არ უნდა გამოვეცხადებინა ახალი ტენდერები და ისევე უნდა გაგრძელებული იყო ეს მოზიდო, ასე რომ ვთქვა, ტენდერში მონაწილე გარე ფირმების მიერ. ერთი ცოტით მე არ მომიგე ჩემი აკოფნის გამო ჩემო ადგილები და იმ კონკრეტულ პირებს, რომელსაც უფლება მოსილება ქონდეთ, რამე კონკრეტულ პასუხზე ვერ დაეცეთ პასუხი, ხო? აბა დიდი მადლობა ვარ ჩემისათვის, მაგრამ ძალიან გთხოვთ ახლა ეთიკად შევიდარჩუნოთ და ცევის დონებით დავარეგულოთ ეთიკის კოდექსის ფარგლებში და სამარცხვინოს არაფერს არ ვაკეთებთ ახლა ჩვენ სწორად გამიგეთ ახლა ჩვენ სამარცხვინო და არ მიხვდები რა ვსაუბრო ბატონო მე რა შუაშია ეთიკა და რას მე ახლა იმიტომ რომ ახლა ასეთი საუბრები რომ სამარცხვინო და ჩვენმა ვერ გაქვს პასუხი ბატონო გოჩა ვერ გაქვს პასუხი სამარცხვინო რა გადავდები საგრაბულოს ხოლმე ერთ წუთი ბოდიში გადავდები საგრაბულოს ხოლმე გადავდები საგრაბულოს ხოლმე შემდეგ დღეზე ნუ ფორმია თონა უმრავლესობას ბარა აი ვიტომ გავატარეთ ესე იგი გადავიტანეთ იმიტომ ვაინტერესო და მართლა პასუხი ჩამორჯანა ბატონი ვიცანდები და პასუხი არ ქონდა გამიგეთ და ამიტომ კი უნდა დიდად თქვენ იცით იმ საკითხზე პასუხი მაგას ვამბობდი და თქვენ ახლა ეთიკაზე და რაღაცაზე შინ არ სამწუხაროდ რა კითხვას ვამბობ იმას მოგიწოდეთ ახლა ცოტა კორექტულად თქვენ მოიქეთ ძალიან თქო რა საკითხია ბატონო გოჩა პატრიციას პასუხი ყველაფერ გაგაკეთა ეს არის პასუხი არ დამისრულებია კითხვა და სულ სხვაგასო ვიტომ თქვენ მოგიწონება ვერ გაქვს პასუხი არა გასაგები ახლა ყველა კითხვაზე ყველა შეიძლება არ კონდეს პასუხი მაგრამ მომდადეთ და რა კითხვაზე და არც ერთი თქვენი კითხვა უპასუხო დარჩება და ახლა შეიძლება ახლა ზეპირად ახლა და უცებ არავის არ ქონდეს მაგრამ კარგი ბუშიტები ბუშიტები დევანდელზე ვისაუბროთ არა ბიზნეს დასკვნებაზე იყო ბატონო გოჩა და პასუხი არის პასუხი არის აბას ვამბობ და არ ამგონი გასწორებული და მე სხვა ამბავია ვიცი როგორი მისაღები მაგრამ აბა ესე მისაღები კი არა არ ვიციო ადამიანო თქვა რა მისაღები უნდა იყოს არ ვიციო ადამიანო თქვა ალალა არ ვიცი რა შეგვიყვება და ამაზეა საუბარი მაგრამ ამიტომ გითხარით კარგია რომ ხართ იქნებ თქვენ და რა შევდება რა მომწონებით რა მომწონებით ამის მომენტოდან და შეიძლება გადადიხართ მე ეთიკა და რაღაცა და გარგისმენ ბოლომდე ეს არის ბატონო ჩა და რა შეიძლება ბოდიში დარეთა რა შეიძლება თქვენ მოახსენეთ პატივისცემა და რაღაცა მე მოგიწოდეთ და გთხოვეთ მეტი პატივისცემა გამოიჩინოთ აი უბრალო მუშების და ისკისაცაც გადადის ხელფასის მომატების კუთხით მეტი აი შრობას რომ მეტი პატივი თორე აქვს აი პატივი ეს გასაგები მაგრამ ჩვენი ცხოვრება განვლილი იმაზე იყო დაფუძნებული რომ ასეთი ადამიანები მისვარდა მისი ნამუშევრითაც ჩვენი საზოგადოებრივი ხო და თუ შეიძლება მაშინ დაგერ ვისაც ძედასხარია ბატონო გოჩა ხელფასები ცოტა ბევრი არა მოიგოს ეს თქვენზეა. ეს შემიძლია რჩევა და თუ აგერ სულ მოხსენით. ე ამ კუთხით პირობას გაძლევთ, რომ ვიქნებით მაქსიმალურად გონდომებული. კი ბატონო, აი ესე, კი ბატონო, კი ბატონო. უბრალოდ მე ძალიან მაინტერესებს ბატონო. არა, ეს პროექტი ძალიან კარგია და მივესალმები და ძალიან შრომატევადია და ძალიან იმას მოიცავს. ძელვადია პროცესებს, ამაში გეთანხმები და მე მომწონს და ხელი აუწია ჩვენ
აი 14 მილიონიანი ბიუჯეტის პირობებში როგორ აპირებთ აი ამ ყველაფრის გაკეთებას? ეს მაინტერესებს, იმიტომ რომ მაშინ არ მომეწამის საშუალება და დღეს ჩვენ აქ ჩვენ წინაშე ხდებათ და ეს მაინტერესებს. აი ამ პროექტი, აი 14 მილიონი მარტო ხელფასებზე და აიპებზე და ამაზე და იმაზე არ გაქვთ, თქვენ ბიუჯეტი არ გაძლევთ ამ საშუალებას და აი თქვენ როგორ გეგმავთ, როგორ აპირებთ აი ბევრი გეგმები როგორ ამის განხორციელებას? ეს მაინტერესებს ძალიან. ეს მერის ანგარიში არ აღვოჩო. არა, ანგარიში კი არა. ამობს ადამიანებს ზაგებს საქმეს ამის გარდა სხვასაც შეეყო და იმითო მაინდა ანგარიში არ აღვაქარა. მე უბრალოდ კითხვა მაგის. ბატონ დავიცა კითხვა. საჩემი ადამიანს დასვას. არა, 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 არა. და მე გავხდე ბატონ მაგოჩა იმაზე საკუთარი. აბა ამოთემას დაკავშირები და ესა აიფისთან დაკავშირები და კიდე რომ კიდე ერთხელ გამომეორდები რომ ძალიან სერიოზული მოსწრება და ძალიან დიდი ძალისმომა დაჭირდება ამ ახალაფის მათაზე წარმოზერეს გისურვოთ ფულს ფელად უწევთ ამაში, მაგრამ მინდა ერთ რაღაცას გამოვეხმაროთ. ჩვენად არ გამიშვიდეთ თემა, რაც მე თქვი რომ ის გამაკვეთები სახელფასურად არის, ისე უნდა იყოს რომ გასანადგურო და ფერეს წარმოების ხელმძღვანელმა თვითონ გასაზღვროს ვის რამდენი მიცეს შესრულებულ საუშაოს მიხედვით, მაგრამ ჩვენ ძალიან ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა და აი გაიგიო ის პათოსი რაც გამარტებით ბარათში ეწერა, როდესაც ჩამოვიდა იმ აიფის დაფუძნებაზე. ჩვენ ძალიან ესეთი რაღაცა რომ ტენდერები აქვს გამოსაცხადებელი, ამ იყო გამოსაცხადებელი რომ ყველაფერზე და ქართების ეკონომიის მიზნითო აპირებთო ეს მოაქციო დაიფიში. მე შეგახსენებთ რომ კიდევ ერთხელ გამეორდები გამარტებით ბარათში ეწერა იგივე ტექსტი და მე ჩვენი მოგეკითხათ, ვინც ეს მოხსენებით ბარად გაიგეთ, იმიტომ რომ სახელმწიფო შესყიდვების კანონში პირველ მუხში წერია, რომ ფახების ეკონომიის მიზნით ცხადდება ტენდერები. ბატონო გეჩა და ეს ამარტივი ბარათში მაინც არ უნდა ეწოდოს და თქვენ არ უნდა გითხარით ახლა ეს თქვა. ეს ერთი და მეორე. თუც გამოცხადებელი გეკმებოდა თქვენ ადრე 7 ტენდერი, მაგალითად 7 აი გაერთიან და ახლა დაახლოებით 50 ტენდერი იქნება ბატონო გეჩა გამოცხადებელი და ვინდა რომ ამის საფეხურში ამას გადაყვები ამას პრობლემას გერდით. ის ოკაციანი შესყიდვების გამოფილება მგონია რომ თავს ვერ გა. მე ამას მისწრაფად ვიზარდი და მე ამას დაფიქრდა ის ნამდვილად. ვებში ტენდერი კი არა. ახლობი 50 ტენდერი იქნება გამოცხადებელი, იმიტომ რომ ერთ მათი მაგალითს მოგიყვა. ვაცხადებით ტენდერს, ქალაქის მერი აცხადებს ტენდერს, მაგალითად გარეგანტების მოვლა პატრონობაზე და იგებდა კომპანია, რომელიც უვლიდა და ახლა გამოცხადებელი გეთნება ნატურებზეც. აბელებზეც, იმ ჟირაფის არენდაზეც და ყველაფერს. ჩვენ ნამდვილად ჩვენთვის მისაღებია ყველა შენიშვნა, რომელიც გასმული იქნება და მაგრამ მეტია თორნა რომ ეს რა თქმა უნდა უნდა იყოს ცივილიზირებული ფორმი და ჩვენ ნამდვილად არ ვაპირებთ ისე რომ ერთმა ადამიანმა უიმუშაოს და ათმა ზემოდან დაადგეს და ჩვენთან არც დირექტორი და არც მისი მოადგილე და არც იურისტი არ ვაპირებს იმას რომ რაღაცა ბიუროკრატიულ მექანიზმებს ჩაყვეს და თავის სამუშაო არ გააკეთოს, ვიცით რომ ყველა თავის დაკვირთვა და აბსოლუტურად ასე იქნება რომ ყველა თავის დაკვირთვას შეასრულებს. რაც შეეხება იმას ბატონო დავით რომ ტენდერები ბევრი იქნება რაოდენობით საცხარებელს გამოსაცხადებელი ეს აუცილებლად ასე იქნება და ეს სამუშაო პროცესი იქნება და ჩვენ მზადვართ რომ ეს სამუშაო პროცესი შესრულდეს. აქ უბრალოდ თანხების ეკონომიაზე იყო საუბარი იმაზე რომ აი ეს ადამიანი რომელიც დასაქმებულია მუშახელი რომ სხვადასხვა დანიშნულებით დავტვირთოთ და დავტვირთოთ მაქსიმალურად იმისათვის რომ შეასრულოს თავის დავალება. აქ იცით რომ ეს პროცესები ერთმანეთთან გადაგმულია, ქუჩის დასუფთავება გადაგმულია, არხების დაწმენდასთან გადაგმულია, სატუბის ადგურის მუშაობასთან და აქ ამ ეკონომიაზე იყო საუბარი და არა ჩვენ არავითარ კანონს არ ვარტო და მადლობა თქვენი ჩაებისათვის, მაგრამ დამერწმუნეთ რომ ჩვენ რასაც ვამბობთ, ამასაც ვამბობთ, რა თქმა უნდა შეიძლება შეცდომები ქონდეს, მაგრამ ვამბობთ ისე რომ ყველა ჩვენ სიტყვას უფიქრდები და ისე დაუფიქრებლად არ ვაკეთებ. წინასწარ რაღაცაზე ვარაუდების გამო რაღაც ვარყოფითი შეფასებები გავაკეთოთ, ჯერ ამის საშუალება ნამდვილად მე მგონი არავის არ აქვს. ჩვენ ვიც ვაქვს გეგმა კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ეს გეგმა არის ჩამოყალიბებული და თქვენთან ერთად როგორ უნდა დავიწყოთ, რა ძალები დავიწყოთ? ვინ გითხრათ ბატონო გოჩა რომ ისე ლაპარაკეთ, ასაც მე გეუბნებ საერთოდ არ მიგყვანს მე ეს სამე ლაპარაკობ და ეგრე ვერ გავიგე. აი არასად ვინც გირჩია და იმას თარეთა და რაღაცა ყარჩავს. აი კიდევ ერთხელ გეუბნებ ბატონო დათოს ამ მილათარწალია და ჩვენ ასე მე მგონი დეტალებს შესაძ
იმას ახლა პოლემიკის გასაცდელად ჩვენ მე ჩამოვედი იმისათვის რომ პოლემიკაში და ხო პასუხად გინდა დაგიტო ახლა გოჩა ხო აი და პასუხი გავეცე ახლა ჩვენ დიფაშენი გიქხე რა სადა მე როგეთქვი ისე ლაპარაკე ხოაც გინდა ისე ლაპარაკე და ლაპარაკო როგორც უნდა რასაც შენ გინდა იმას და ახლა ბოდიშ გიტეთ მაგრამ ის რომ გითხარით რომ საქართველო შეიძლება შეიძლება განმარტებით ბარაჩი მიწერია ის რა წინააღმდეგობა საქართველო შეიძლება ცვლილების შესახებ არა მგონი არა ამა ეს სამჯერ დაგიწე არაფერი არ ეწინააღმდეგა და იმიტომ ამბობ ხო შეფასებებში ცოტა კორექტული ვიყოთ არაფერი არ ეწინააღმდეგება იმას და ის პროფესიონალი ადამიანების ვერა მუშადო რა დაგიჩვენა არა კორექტული არ კორექტული ეთიკა და აბა რა ეწინააღმდეგება რა შეგა არა კორექტულ საკა და ეთიკაში რა შეგა პრობლემა ადამიანის რა არის კორექტულობა? წარმატებები ასე თქვა. ვინ არის მომხრე ამ საკითხის? ბატონო.